Սաղաւն շուդովսա պատեցոն տեղը մաղրոբեպամ, եթեր չէ գադացեմը սաղմարի մացվորդը։ Դա շվեն գադացեմար է ստումարը ձանդելա կուտետել գայանատել Միտրոպորդի իվանը, տա գուծել։ Ռոգորս կան իներվրդիս է դատքան։ Ակրան էրվարի ավլումի շենտուգի գրեպի, մարհակտավի սիտան ժրովա, դա էրկրայիկո մենսատու դետատակ վիրա։ Իխո ախարի սապսավի դա միսատիսում գայք հասկորնայի շիսատ լիպլովա հիսես հատքումից կաց խատեպիս դել թավրեմ մա կախշոտով մի մարդես պիլատես դաստ խորիսով դացով դարակ են էցոնքով շեն էվ մոտապեր մովին են գամյով մոյի պարոնդատ խարով աղտգավով։ Պիղատե միսատ չետ ուխևուլի գողմատի զեծովլից, ու այդզուլ ես պատատ ու գանաչենից գամուտանը։ Ուտա խելիկի դայի բանը մորը պակտոտ խելի շե Հոլնախ հոլնը իխմար ես, դիդի լոդի միագոր ես ապտաս երկուտեսի համուկացիլը առատա գամուկապուլս, դա դայիդո մացխովարի ես, դա հան դալուկ ես գիտեղաց, ու ինեմ խելի առախլոս դա, թու ինեմ խելց ախլիս կացխատեպա ես, դա դարձո դավուկ այն ես ուպսերս կենց ասա միսի դա ես հոտիսաց կավծգին դա իս հատգիլի մացխովիս տադրպիսը դա միտիս դրա մողթա, սա իդրա, իդրա, շիշմեր էի պարձել միտու գայիս են, նոտի տավիսը կատագորդա, դա այամ դրոս, դետեպի միթեմ սախուրը բողտեն գալիլիի դան մացխովարս, շեի գրիպնեն նիկարի մողսենելուլ պիրոլի Մարիա Մագդալինելի։ Արի սիկիղսենելա սորասոր սախարելա շինձատ, դուգան Մարիմ Միակոբիսը, սխայգի Մարիամի, երսես դետա, ամիտ մինիշն է բաղթեղ ուտեղթիշը բրս է, ուտխադի է որոզը մետար տետաղթիսը ծուղթա, դա իս ունդոմ էլ մագրամ այդվաց արունդա ամիս գամուչին արում, իս արի ոգան, ողթիս, դա ուպրով պիգուրիս Մարիա Մագդալինելի, արիսիս մոդիան, ատգոմողցնուպի է, դա ուտեն էլ է ադեմս գոնեմիսատիս է, սայդ ումլով աղթիս ձալիս դա մատլիս ես ամգվարի մոգվ է դեպա, հարգոպի լարասոտ ես, դա պիկրով են իմ ասեկյար որի դացվանադա ես արշոգի պրոն արդագությություն, Սխաս հարայս հարուխմ ես, դամխմարը ինյուսով, նագխմարի լուդիս ադեգորը բաշի, միդյան սասո է բիտ, միդյան ծմենիտ, դա միդյան սիկվարուլիտ, այս սամի ուդեսի ատնով է բարումսած պավել մոցկուլի աղսեն էպս, ուրած այամ սամի սացոնովիս ձալից միտյան իսենի սապտավթան։ Ես այդ չյանի
თვის მაგალითი რომ რაც არ უნდა მოხდეს როგორი დევნეკრისის არ უნდა იყოს როგორი დამცირება როგორი ცილის წამება შემიწროება და თითქოს აი სადაც დასრულდება იმის არსებობა ჩვენ რწმენით და სასუებით და სიყვარულით უადგილოთ უფალს და შევინარჩუნოთ რწმენად სასუებად სიყვარული უფლის მიმართ და უფალი მე სასწაულს მოხდეს და აი ეს სასწაული არის ვთ მიუსტომი და როცა მივიდნენ დედები დაცვა გაქცეულია ბოდი გადაგორებულია და საფლავში არის შესახვევლები რომელშიც იყო გაგნილი სხეული ქრისტესი მაგრამ ცარიელი არამარტო გამოქვაბული ამთვის შესახვევლები ხელუხლებლად არის მაგრამ გვამი არ არის ანუ მოხდა უდრისი სასწაული რომ აღდგომა ქრისტეს როგორც პავლე მოციქული ამბობს იგი ითესებო ხშილებით აღდგება უხსნელებითო ითესება მიწიერი აღდგება სულიერი ანუ თვისობრივი ცვლა განიცადა სხეულმა და ის თვისება შეიძინა რომელსაც ნივთიერი დაბრღოლება ვერ გააჩერებს ვერც შესახვევლები და ვერც ის კარგმ დახურული იყო იმ ოთახის სადაც მოციქული იყო შეკრებილი და ამიტომ ფალი იმით გამოიცხადა ამიტომ ჩვენთვის მესა დედათა ხსენება განსაკუთრებით აღდგომის შემდგომ დღეებში ჩვენ არის მაგალითი თუ როგორ უნდა ვემსახოთ უფალს რა მდგომარეობით არ უნდა იყოს ქვეყანაზე დევნა სარწმუნოების ეკლესიისა და მცირება ცილის წამება ხო და თითქოს უკვე როგორც უწინდესის ჩვენ პატრიარქის კურთხევის დროს მეთე თუ საგვარდა მოვატემ ბავშვი რომ საქართველოს ეკლესია სულ ზღაფავს და საცაა დაასრულებს ისტორიულ არსებობასო აი ამ უკიდურს დროს უფალმა მოვლინა ისეთი ჩვენი პატრიარქი რომელს სწორედ ააღორძინა ეკლესია ანუ აღდგომა ვიხილეთ ცხადად როგორც თქვენ ბრძანეთ ეპოქა შექმნა პატრიარქი ეპოქა რომ მოვლინა არის იმიტომ რომ საქართველოს დარჩენი 50-მდე ტაძარი მოქმედი დღეს 2000-ზე მეტი ტაძარი მოქმედი დარჩენილი 3-4 დედათა მონასტერი ეხლა ასამდე არის დედათა მონასტერი ასამდე მამათა მონასტერი ერთი სემინარია იყო დეკად 10-ზე მეტი მიღების უფლება არ ჰქონდა და დღეს 5 სემინარია 2 აკადემია 3 უნივერსიტეტი აგზავნილი იყო ბეჭდვითი ორგანო ჰქონდა ეკლესიას იგი და შეზღუდული იყო რაიმე გამოცემა ისეთ ეწერებოდა სამსახურები მოხმარებისათვის ანუ მისი ტირაჟირება და გავრცელებული ხალხში აგზავნილი იყო არანაირად სიტყვის მიწოდება ხალხისთვის ნუ ეკლესიის კედლების გარეთ შეუძლებელი იყო და აი ასეთ მდგომარეობაში ესე იგი ეკლესია ჩაიბარა და მაგრამ ვიტყვით რომ ის მენასაც ღებდედები მაშინაც იყვნენ ვით ერთგვა დადიოდ ეკლესიაში იქ ზოგი დამნაგებელი იყო ზოგი მესართლე იყო ზოგი მედავითი თუ მგალობელი და აი მცირედი სამთხშო და ვიტყოდით ის მენასაც ღებდედების ტოლი იყო ესენი იმიტომ რომ იმათ დევნა ვერ განიცადეს და მივიდნენ და ესენი კუთვნილების მადლო დევნის მდგომარეობაში არიან იდევნებოდა ხელისუფლებისგან და მაინც მოდიოდნენ მსახურებდნენ ესე იგი შეჩერებულა ღვთისმსახურება ვითარში ასე რომ ეს დღესასწაული თუმცა მიღებდები იმ რამეს გამთენისას მოდა მივიდნენ პირველ არ აღნიშნებ ესე იგი შემდეგ თომა კვირას არის და კვირას ცხოვრება
Ну, ки, мен ме дрес тоа, и хиле упали, маграм. Хронологија, рато, ме шем дегари, свен са са дедевта, куида дара, там и дан ве. Ту хронологија, ако маграм, еклесија си тавиц хронологија ре. Зоган мирле ба календарс, зоган ке, сули дамо дрес мизнит, а те сеп са матвим, да те са са отнах се не паста, ем ше тхоше еклесија, да адгинем, ме са са дедета, куида, тома шем текро. Ерти Тома Румнац Инадра. Машет га муцхаде бода, да мерве дрес, да чуен гадец квитом, ес мерве дрес, ай дрео, смеот мошлица. Евстре хмети кода, мешите дрес гани свена, мере дрес мова, рум, шецалос, есам каро. Да, ертгулни тависи, агадгиносто, ше икон саспелуши. А потом, если Тома, ну, тихули, меру дресу палецхадеба, сайтан, ше леба им дрос, исе дачнут гумали шикнеба кацобри, баро циреде видме ту, дарчева мортуне, ерте улеби, и да, понебрый кнес натура, рац Тома Минадра. Ну, вихило татуло Христеси. Я говорю, что он мисичило беби. Да, так он сет вас. Вихет, а им умдемеси дроиса. А я наш лопец вашен член, я вен са деда так вира, да, хеда том, дедебма, ром сихвар ультми виденик, моцкулс маутотес. Мария Магдалина ме вида, Петре Моцкули, Иоанне Моцкули, там воден саплазе, мат, како ли були кон тавиден? Михилес саут себа, верапет, верахснес, ес нисам со, адамена гоне би сатвис, минус добри сайдул асунда, на грам. Пидвас, упали е цхадеба, дедас. Тогти шоглас, адрес Мате Махарабели, ахсенев самас, да, шендек ба Мария Магдалинери, медис, брунде ба исе саплазе, ма шендек рад шиат гобина, муцикулевс, ма ухтари амбави да, клав ундару и кихос, и то, сасаули, хтиса, мюнста мелия, да, тито нупална на гамоги цхадос, агихсансес, рамохта. Да, и Мария Магдалинери, то медис, да, упали маше цхадеба. Мајам да молод нелија искам цхадеба, но Маријан, а викам се во кацо цхадао, албато. Ми цијат, ру мохтали кошагат, сести ше тхева, машин ише сахвеле би, сух дачун чон ликне бода. Та идо хелу хлеблат. Сеги, но макрам, им дена твар чуен, ам нифтира сам орус миджачур да чуени, конеба, верстеба, ам нифтира сам орус каронепс. Ну, гуня и сэрт, мицира да ви наход кавай кунда, уголе велковт чуен, унаблиет, им сулиер мовленепс. Да, родсац гахаре будма, шест дахаро, водгаро, раби, притахмо видам искен, Упалма гаачера, аршема мехамео. Ра, шехе битаме мохте куда. Ара. Ай исе, дуучен, гония, им дармот генито, вес, убот, гацо цхода. Ай да исе визнифтири схеули, арис, аршема мехо. Арахшу варо, мамисе, тияхшио, да. Аршема шо, ткэши, ме, ме дир ахтгу мармо хтара. Тква ни се ми тиат хедат. Ама шта, хоот шем дгом ши, от садахшу карши цхаде бе упали, мере, машинат гау цебулярен, да нел нела, матши тлер деба, цмена, крисе са ахтгу миса. Да, ами дома се крисе шери се, да отца гау бе, ахтгу ма крисе си вихелит. Таа постигнува, тие само се прави дебиса Јесус.
ეს ხილვა რგომისა გრძელდება ადამიანებში. ეს ამტკიცებს რწმენას და აჩენს სიყვარულს და სასოებას ადამიანებში. ეს კრავს სასურდას, მრევლს, უფალთან. ეს სახურებაში. აი ეს თამას გახსენს ეს მეცად დედა და კვირა. ცოტა ვცლად შევეხე სხვადასხვა ასპექტები არის, მაგრამ ვერ სამოვწურო კიდე დელი საიდუმლო ამ დღეებისა. თქვენ სახარების ამ ადგილებს რო კითხულობდა, ჩანს თომა მოციქული, ჩანს პეტრე მოციქული, მაინც ცირად რწმენაში არის, ხო? როცა უარყოფს და კედები რას თქვენ ბრძანეთ, იმედი გვეძლევა რაღაც, რომ თუ ახლა მათ მამდენი საოცრებების სასწავლები ხილეს და მაინც შეცდნენ, უფალი ჩვენ შეცდომებსაც ხო გაითვალისწინებს, ჩვენ ახლა იმათან შედარებით ლასუსტები ვართ, მეუფედა. კი, მაგრამ ჩვენ გვაქვს უარყოფა მოწყობა უკვე თუმცა თვითონ მოციქულების ხედა. და შემდგომში მათი მოღვაწეობის დროს და წმინდანებს რამდენს გამოიცხადა უფალი. მაგრამ თვითონის ფაქტი, რეალობა, რომ იყო შუა ასოციაცია იყო ბოლოს უფლის ამაღლების ჟამს ზესად და 120 კაციდან ჩვენ ვიცით უფრო დატრილებით მოციქულთა საქმეებიდან, როგორ იმსახურებდნენ უფალს, მოციქულის მოგზაურობები. მალე ახცეს ცხოვრება პეტრე მოციქულისა, სხვა მოციქულისა აღწობა არ აღწერილი, მაგრამ წმინდა ტირილის ერთ-ერთი წიგნი, სწორედ არის საქმე მოციქულთა, სადაც თითქოს პავლე მოციქულის მისიონერული მოგზაურობებია და მისი როგორ იდევნება და როგორ შესაძლებელი ხდება მისი გასასრებში ოფნის დროს, როგორ დაიძლევა საპრობილეს, დაიძლევა სხვა გასასრებები, რაც მეტყველებს ცხადად ღვთის მადლის მოქმედებაზე, როგორც აღემატება ამ სოფლის ხედვას, ცნობიერებას და საზომს. ასე რომ უკვე ეს არის მოწობა ქრისტეს აღდგომისა. და მე თვითონმა თავის ცხოვრებაში უნდა დაინახოს. წინასა ცხოვრებაში მარე მოგვიტელის, მან ხეთ ადუმა ქრისტეს იხილა. როცა უმძიმეს ცოდებს ჩავარნილი, უფალმა გამოიყვანა იქიდან. ასე სხვა წმინდანები, აი ავაზად ყოფილი იყო ბარბარე, ამასიათ ხსენება იყო მისი, ხო? და სხვა და ამ რწმენით შესაძლებს ახდებდნენ იგივე თქოს. ახლა ევრზე და ზესმითა 12 მოწაფის ხსენება იყო დღეს, გერასიმ იორდანელის ცხოვრება თუ გავიხსენებთ და სხვა ესეთი უტყუარი მოწმობები ქრისტეს აღდგომისა, იმ ძალის და მადლის მოქმედების განცხადება ქვეყანაზე. თქვენ ვაიხვალ იოანე წმინდა იოანეს ხსენების დღეა? კი, ხო, ზეგ წმინდა ნიკოლოზის ნაწილთა მოყვანების ხსენება. ამაზეც რო ვთქვათ ორი ციყვა და ეს შევეხოთ. Ну, იოანეს მეტყველის ხსენება გაზაფხულზე ცოტა სხვა რაღაცაა დაკავშირებული მისი გარდაცვალება შემოდგომაზე, ოქტომბერში იხსენებს ეკლესია. მაგრამ რაღაცნაირად ეს გაზაფხულზე ერთი სასწაულზე ხსენება ხდება. მე ვარდობის თუ იმიტომ თქვია ქართულად, რომ ის საფლავი გახსენს, სვამი აღარ იყო იონესი. და მერე ფოთლები, ყავის ფოთლები ფინებოდა ამ საფარს. ასე რომ იონე ღვთისმეტყველი არის ბოლო მოციქული 12-დან. და ნიშანდობლივია, რომ
პირველი ეწამა მისი ძმა იაკობი და ბოლო ვინ გავიდა მშობლიდან არის იოანე. იაკობი როგორც ასოება და იოანე როგორც სიყვარული და პეტრე როგორც წმენა კუდესა სარწმუნოებისა. აი ეს სამნი ესე განაწილდნენ მოციქულთა ცხოვრებაში და ამიტომ ჩვენთვის და პავლე მოციქულს ამბობს რომ სამი საქმეა გვაქოზა აქედანო სიყვარული უმეტესიაო. იმიტომ პასტრენა დასრულდება როცა ჩვენ უშუალოდ ვიხილავთ ას ასოება და დასრულდა სიყვარული არ დასრულდება ღმერთი სიყვარული არის და აი მისი უკვდავების და მისი მარადიულობის ნიშანი სწორედ არის იოანე ღვთისმეტყველის ბოლოს და საფლავგახშეს ვერ იხილესო არ იყო მიდოდ მეორედ მოშეს დროს ისევ მოცხულები შეგრილ მაცხოვრთან ერთად როგორც აღუთქალმა უფალმა რომ მეოთ მოსლისასო დაჟივი თქვენ ჩემ ვარჟი და მასხი და როგორ გასაჭილოთ კაცობრებისა ყველა ტომისა იქ სადაც და იქ ადაგა სახარი და საქარეობა როგორც უფალიაოს იქ ადაგება მთელ სოფლიოში რათა ყველა დაექვემდებაროს განსჯას რომ არ მოისმინე არ გინდოდა შენ სხვა ხედვა ამჯობინე ნუ კარგი იქ რა გააკეთე ნუ შენი საქმეებიდან სარწმუნოების საქმეები იყო მოწყალების საქმე იყო რამე სიმართლის საქმე იყო რამე ხო და შენი საქმეებიდან განსჯის უფალი და მაგრამ საქმე ერთმანეთ დახშულებული საქმეებიდან აი ეს შეიძლება თავდა მიუდგე შეხვდება ეს ერთი მთლიანობა არის ეს განუყოფელი და უწყვეტელი ცხოვრება ქრისტესი და ქრისტესთან აი წმინდა ნიკოლოზ რო შევეხოთ ახლა მეტყველო ხო ეს დღესასწაული ცეთია წმინდა ნიკოლოზი იყო ნიგანგანა განისვენა ლუკის მხარეში და გავიდა დრო და უკვე ბიზანტიის იმპერია ფაქტობრივად დაცემის განისთვის და ნუ ჯერ შემოსევა იყო ნუ თურქ-სელჩუკების მერე ოსმანების და ეს პროვინციალ ქალაქი სამხრეთ იტალიაში ბარი იქიდან ვაჭრები ну вообще венецида დაჭიბდოდიოდნენ გენოვიდან მთელი გილდები ფლორენციიდან ურთიერთობა ქონდათ აღმოსავლეთთან ეს სანამ ამერიკას აღმოაჩინეს და აფრიკის სიახში შევიდოდნენ და მათ მოილოცეს წმინდა ნიკოლოზ ნაწილებთან ნახეს რომ იქ ფაქტობრივად ერთი ბერი იყო დარჩენილი და უკვე დერი მომდგარი იყო იმ ქალაქთან. ამიტომ მათ გადაწყვიტეს, რომ ეს წმინდა ნიკოლოზ ნაწილები გადაესვენებინათ უსაფრთხო ადგილას. და აი ეს მოხდეთ შეძლეს მათ გადმოსვენება მის ნაწილების და იმის შემდეგ ეს პროვინციული ქალაქი ბარი უფრო ცნობილი გახდა. მოშოვილი გახდა უფრო პილიგრიმობისთვის და პილიგრიმობას მე მოწოდა ცოტა ვაჭრობის ასე ვთქვათ კომერციული ურთიერთობები იმიტომ რომ ყველა სუნდა რომ რელიქვია დამოიღოს წმინდა ნიკოლოზ საფლავიდან და აი ვაჭრებმა ეს კი ორ მიზანს მიაღწიეს ერთი რომ ხელმისაწვდომი გახადეს მიახლება წმინდა ნიკოლოზ ნაწილებთან და ნაწილებზე პირველ უცხოება და მეორე რომ გაცოცხლეს ეს
პროვინციული ქალაქი, პატარა ქალაქი და გახდა მსოფლიოში ცნობილი ქალაქი. წმინდა ნიკოლოზ დაბრძანებით. ასე რომ თითქოს არის რაღაცა ნიფშირი ესეთი საქმე და თუ იქ არის სმენის ნატამალი და სიყვარული უფლისა ეკლესიისა, აქ მას მოყვება უკვე სულიერ მონად იქცევა და მოყვება აი ის პირასაც პილიგრიმობა ეწოდება. ანუ წმინდა ადგილების მოლოცვა, მონახულება და კიდევ ეს უბრალოდ ეს არ არის ტურიზმი ჩვეულებრივი. პილიგრიმობა ეს არის სიწმინდესთან ერთობის რეალიზება. სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოდიან ქრისტიანები, მართლმადებლები და ერთად ლოცულობენ. აი ასე ვიდა ნიკოლოზი გვაერთიანებს ჩვენ. შეიძლება ერთხელ დედა ჩახვიდე და მაგრამ იმ ერთობას უერთდები შენს. ასე დიდი მნიშვნელობა აქვს მას. აი რამედად რო გითხოთ, პატრიარქის ქანაგება იყო ბოლო ჯამის შესახებ და ინტერნეტში ეს რომ ვიდო იქ ერთ-ერთი კომენტარი რომ რატო გვაშინებთო ბოლო ჯამითო და დაშინება თუ პირიქით რომ გოლს მოეგო და სწორად ვიცხოვროთ. მნიშვნელობას გავიგოთ და ყველა სხვადასხვანაირად ატიგებს და უყურებს ახალ წვენდა გამომდინარე. Ну ეს უმეცარი ადამიანი თუ იტყვის ამას რატო მაქვს რომ პატრიარქი კი არ გვაშინებს, მაშინ სახარება გვაშინებს. პირდაპირ ესე იგი, როდესაც უმეცარი ხალხი ამბობს ამას, იმიტომ რომ ვისაც ერთხელ მაინც აქ დაკითხული სახარება, მათ ეს სახარებს უნდათ 24 თავი რომ დაკითხოს. ამ მოციქულთა მოწობა უკანასკნელი ჟამის შესახებ და რა თავი დახასიათება, როგორი იქნება კაცობრიობის მდგომარეობა უკანასკნელ ჟამს. ვითომ რა ქონდა ეცია, მე სიყვარულით მომალე უფალთან შეხვედრასო და თქვენო გვაშინებთო ამითო. ხო, გაშინებთო თუ გაფხიზლებ. აი აქ გაშხება შეშინებული უფალთან ვერ მოვა, მაგრამ უმეცარიც ვერ მოვა. და რა ნიშანს გეუბნება პატრიარქი? აი ორი ნიშანი მე ხო შემიძლი გავიხსენო მათი სახარების მიხედვით, რომ იქ ადაგება სახარება ეს მთელს ქვეყანაზეო და მაშინ დაიწყება განდგომა. შენდა განდგომა რომ დაწყებულია, ეს ფაქტია, ხო? შენ გაშინებს, ეს რეალობა, ხო? ყველამდენი რენესანსი ევროპული ეს პირველ დასაწყის იყო განდგომისა. ფოტო ეს ერთი, მეორე უკაშეჟებს ახასიათებს გამრავლებით და უჟლოებითაც მრავალდაშოს განხმეს სიყვარული. და ჩვენ ხედავთ, რომ უჟლება მრავლდება და მრავლდება არა რაოდენობრივად, არამედ თვისობრივად და ხელისუფალთა მისმიერ დამოკიდებულებით. უჟლება, რომელიც არასდროს არ იყო დაკანონებული, დღეს აკანონებენ. და არამედ აკანონებენ, პროპაგანდას ეწევიან, მოდი თქვენც შეებით, ანუ გამრავლებთ და გახმება სიყვარული, რატო? მეტი ეგოიზმია. იმიტომ უჟლებს გამრავლება ნიშნავს სხეულის სახურება. ხო? სხეულის სახურება. რომ მეტი სიამოვნება განიცადო, ნაკლებად ფიქრობ სიკვდილზე, ანუ იმაზე თუ რისი საერთოდ იბადება ადამიანი, რისი ცხოვრება, რასაც რისი შენ ცხოვრება. შუთ გამოფიტული ცნობიერება ჩდება. აი ამ უჟლების გამრავლების შედეგად. და ეს ტენის სახარებაში. 20 საუკუნე წელი და ვინ გაშინებ თქვენ? თქვენ გაშინებთ რა? სამჯავრო? ნუ პასუხი უნდა გაგო თქვენ არჩევანზე, რა თქვენ გააკეთეთ? ეს გაშინებთ? თუ პირიქით, ეს ხდება მოწოდება გამოფხიზდით და დაუბრუნდით უფალს. დაასრულეთ თქვენი ცხოვრება სმენით და კეთილი საქმეებით, მოწყალების საქმეებით. რა არა ისე, რომ დღეს არის ქვემოქმედება? ქვემოქმედება დღეს იქცა
Ire, ასეთი კომერციული ბიზნესის საშუალება. Ანუ ფაქტობრივად შემახსენეს რომ რეკლამა არის, ხა და შემდეგ გავაგრძელო ჩვენი საუბარი. საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად მთელი ქვეყნის მასშტაბით გაიმართება სხვადასხვა სახის საზეიმო ღონისძიება. დილიდან გელით წვეომდელთა ფიცის დადების ცერემონიაზე. მთელი დღის განმავლობაში დაესწარით კულტურულ, სპორტულ და საბავშვო ღონისძიებებს. დააგემოვნეთ გემრიელი კერძები და ქართული ღვინო. 17 საათსა და 10 წუთზე ჰიმნის შესრულებით ერთად აღნიშნოთ დამოუკიდებლობის გამოცხადების ისტორიული დრო. დღის ბოლოს კი ისიამონეთ მრავალფეროვანი კონცერტებით. 26 მაისს მთელი ქვეყანა ერთად და სიამაყით აღნიშნავთ საქართველოს დამოუკიდებლობას. შემოგვიერთდით, ეს დღე ჩვენია. ტელერადიო კომპანია რიონის შეთავაზება ბიზნესს. თქვენთვის მისაღებ ფასად: რეკლამა ერთდროულად ტელევიზიაში, რადიოში, ვებ და Facebook გვერდებზე. ინფორმაციისთვის მოგმართეთ მისამართზე: ქუთაისი, ფალიაშვილის ქუჩა 2. ან დაგვიკავშირდით ტელეფონებზე: 0431 3111 61, 0431 3111 41, 577 44 22 24. 593 18 00 84. ითანამშრომლეთ ჩვენთან. ერთად განვავითაროთ ქართული ბიზნესი. გამარჯობა. ახლა მინდა შევეხოთ რაც 17-ში მოხდა თემ საქართველოსში. აი რაც იმ დღესთან ოჯახის სიწმინდე როგორ წარსდგა და აი რამხელა სიხარული იყო ყველასთვის ალბათ რომ მთელი საქართველო გამოვიდა, ყველა ქალაქებში გამოვიდნენ და ამ ადამიანებმა ნამდვილად თავის ნებით გამოხატენ ერთად გონა. ამას რო შეეხოთ და აი კიდევ ერთი ვიტყოდით შესაძლებელი რომ ეს 17 მაისი თავის დღეთ აირჩიეს იმათ ვისაც ოჯახის სიწმინდე არაფერ უნდა არაფერშეთ შვილიერება და უფრო გაუყოლმართებული სიყვარული, მაგრამ სიყვარული არ ხო უფრო უნება არის გაუყოლმართებული ურთიერთობები, რომ ეს პირდაპირ წერილში ნათქვამია დელიახტესერ შეხეს რომ ეს ის ადაგლიახტესინაში და აი ამ დროს თუ გახსოვთ პირდაპირ ეს დღე შემოიღეს უჟუალოს პროპაგანდისტებმა საქართველოში დანიშნეს 17 მაისი და უდიდეს მოხსენს აი ჩვენ რა ვქნათ ხა იყო მაშინ ესე მსვლელობა მშვიდობიანი მართალი მოხდა პროვოცირება იქ და 2-3 ადამიანი წამოიგა პროვოკაციას და მერე ხელზე დაიხვიეს და რა შარაბალებნი ეკლესიას მაშინ პატრიარქი თქვა არა ჩვენ გამოხატო ჩვენ დამოკიდებულება ჩვენ ოჯახის სიწმინდის მომხრეები ვართ ოჯახის ტრადიციის ოჯახური აღზრდის ეს ოჯახური ცხოვრება თელი სკოლა აღზრდის თაობების აღზრდის ეს არის ეგოისტური მე და ვიღაცა თან ვართ თან ვიღაცა ვინარი უკაცავდა კაცი კარსთან ოჯახში ქალი ქალთან ეს რა ოჯახია შვილიერება არ არის მაშინ სხვისი ნაშობი უნდა იშვილონ და აზრდოს აი ამ გაუგებს ისიც ისეთი გამო ხო და ამიტომ მაშინ უწესრა თქვა რომ ჩვენ სიწმინდე მიმართოთ და ოჯახის სიწმინდე თქვა და ჩვენ ნახეთ რა ის დღეები რო მიტინგები იყო იყო სიძულვილი ლანძღვა კრიტიკა ნუ არ დალადებასაც როგორი ადგილი ქონდა რომ მე საპასუხო რეაქციას იწევდა სამართალ დაცვა ორგანოებისგან რაც მათ ევალებათ პირდაპირ მათ ევალებათ შიდობის დაცვა და
Ოცა აგრესიული ასე იწვევდნენ მაშა ხალხის ხო მოდის თავის სახლის დასარბევად და დასაპყრობად ვალდებული დაიცვას და რით უნდა დაიცვას ხო იქ საშუალო ეს დაცვის სისტემები შემუშავებული ევროპაში და ამერიკაში ძალიან კარგად ჩვენ იმათგან ვისწავლეთ და ზუსტად ის იმ მეთოდებით ხდება ასე რომ ნუ იტყვა რომ ეს თვათ ადგილობრივია აი ამ ძალადობას ამ გაუკომართებას ცნობიერების საპატია ხო ოჯახის სიცილი ოჯახის სიყვარული შვილიერების სიყვარული მომათაობაზე ზრუნვის სიყვარულით ეს შეთავაზა და ჩვენ ხედავთ აი პოლარიზაციას რა ხდებოდა მიტინგებზე შუ ვიღაცის ესე იგი დაგება ვიღაცის შეურაცხყოფა ვიღაცის დამცირება სიძულვილი ეკლესიის არის არის ყოველთვის ის მოთათა სიძულვილი იყო გათხრა ჩვენ მომხრევათ ჯანსაღი ოჯახის და შვილიერების და გამერის გამრავლების და აი ეს მშვიდობის მსვლელობა არის ლოჟონგები სიძულვილის და ამაზე არა იმაზე არა ეს გააგდეთ ის ის დააგდეთ ეს გააგდეთ ეს ცუდი არა არც განკითხვა არც იძულველი და ხალხში სიხარული იყო და ეს არ იყო თათო დაგეგმილი მარტო თათ პარლამენტის შენობასთან რაღაცა შეკრება მთელ საქართველოს ზემოდა და ეგ არის მოჩვენებელი რომ ხალხის უმრავლესობა მომხრეა ღთი ურთხეული ურთიერთობის ცოქრობის და შვილიერების. პირდაპირ ჯვრისების დროს მგელი კითხავს რომ კურთხევას ღვთისაგან მეუღლეობოდა მისგან შვილიერება და ეს ისე პროპაგანდა შემოვიდა სამლეს ამის კურთხევა კი არა პირდაპირ სისადავლეთ არის გამოცხადებული და შვილიერება რა ჩნდება იქნება ეს ანუ ეს არის მოსპობა ოჯახური ცხოვრებისა განადგურება წაბილწვის ვარნაირად მისი მნიშვნელობის უგულებელყოფა საიდანაა ოჯახი? პირდაპირ მიმდინარეობა მეთან შექმნა ჯერ პიროვნება ადამიანი შემდეგ ეს ერთობა ანუ პოლარიზაცია მამაკაც დედაკაცი ბუნება ერთია თის ხატების ცენტრში შექმნილია ორი მაგრამ მისით მამობის და დედობის მისია უცლებელი არის მომათაობის აღზრდისათვის აი ამ სიბზეს და სიყვარულს თვისაგან ბუნებულს და კურთხეულს უპირისპირეს სხვა რამის კაროებო აი რაც ოჯახში რო კაცი შევა და დაუწებს ცოლქვარს ან შვილებს მშობლების წინაამდე გაამხედრებს და ასეთ საუბარს დაუწებს ამ ადამიანს რა ეწოდება მაგალითად უცხო დელეგაცია რო შემოდის საქართველოსში და იწებენ პირველ რიგში ეკლესიის დაგებას ხო და აი აქ ეკლესია გადაგარჩენ თქვენო და ეგ როგორა მისაღები ახლა მას ალადობა არ ქვია თან ვინ ამბობს ამას? თანამდებობს პირი სახელმწიფოს პირი, რომელიც ოფიციალურად მამაკაცი გათხოვილია სხვა მამაკაცზე. ხო? და ოჯახად ითვლება. და ცხადია, რომ ეს ღვთის დადგენებას უპირისპირდება. და ჩვენ მაგას გთავაზობს. მე გეუბნება, რომ ამ ეკლესიაში მიდე გაგთო თქვენ? აი ამ ადამიანს რა უფლება აქვს? ჯერ დიპლომატიურად არა აქვს ამის უფლება. უკვე დარღვეული არის. მეუზნეობრივად კიდე არა. შენ თავს მიხედე, შენ საცხოვრო, და როგორ ცხოვრობ, ვინახარ და მე რომელიც ღვთისადგენი წესით ვცხოვრობ და შენი მოგონილი წესით ხო შენ მახე და ჩვენ პირიქით ჩვენი მთავრობა ალბათ ეგრესის ასე ვთქვათ, ხარდაჭერი თუ მათში ერთმანეთს გაგვიწევთ პოპულარიზაციის და პროპაგანდის ძალზე გამოვიდა. და რატო? იმიტომ რომ სამწუხაროდ ესე როგორც ანომალია კი და პათოლოგია ეს გადახრა ადამიანში ეს პროცესს აღწევს. კაცობრივ საზოგადოებაში. და არის სხვა ანომალიები. ზოგი უშნათლოებადება, ზოგი ყრმუნჯიებადება, ზოგი კიდევ სხვა რაღაცა ნაკლი აქვს სხეულებრივი და ვერ არის ესე და კი ბატონო, მაგრამ
ანომალიების პროპაგანდა არ ხდება. მათი გაფრთხილება, იმიტომ რომ თავად ჩვენთვის არის ადამიანი. თუ მას ფიზიკურად ნაკლი აქვს, უნდა გაუადილო, იმიტომ რომ ხა აი ყრუნჯებისა სისტემებში აუცილებლად არის ხოლმე ხელებით მათი და უშეშლოდეს შეიძლება სპეცი ამბანი და იმით შეიძლება დაიკითხოს ტექსტები ისწავლოს. მაგრამ ჩვენ და ვეცადოთ რომ დაძლიონ ეს პათოლოგია დაძლიონ და სულფაშოვანი წევრი გახდეს საზოგადოებას და ესენი თავის პათოლოგიის პროპაგანდას უწევენ. რომ ის რაც ეთიკოსე პათოლოგია უმრავლესობის არის უჟილოება. არაბუნებრივი და აი მიხეთ იმისა ეს პროცენტი ერთი არის ბუნებრივად როგორც ქვეყანაში აი პროპაგანდის გამო ამ პათოლოგიამ 50% მაგრამ ალერგენიკული პათოლოგიამ ცნობიერების მენტალური პათოლოგიამ 50% მიაღწია ეს არის უჟილობის გამრავლება ქვეყანაში მე უფრო ეს იმიტომ ხომ არ გეცდება რომ რაც ნათქვამია და როგორც უნდა გააკეთონ მოსახლეობის შემცირება დედამიწაზე და თავისთავად მამაკაცი მამაკაცთან შვილს ვერ გააჩენს, ქალი ქალთან შვილს ვერ გააჩენს და ეს ხალხი 100 წელიწადში ერთიანად ამოწყდება ქვია. გავად ის თავობა უკვე აღარ იქნება და შემცირდა. ამისკენ ხომ არ მიდის ყველაფერი და ჩადებული ეს ხომ არ არის? მე არ ვიცი გლობალისტების გონებაში რადგან აღზებია, მაგრამ ვიტყოდ მაშინ ის მოდები რომ მიმართული ადამიანის გაშიშვლებისაკენ და ნივილერებისაც რა თქმა უნდა განსხვავებულსა და ზნეობრივი კატეგორიების გაუფასურებისკენ ხო ეს არის დაცემის ხანა. მიტყვი რა წარმოამდე სულ პირდაპირ არის მითება ეს ხასიათება რომ ვისაც ვისთან უნდა და ვინც უნდა და სულთვის მოყავდა. ეხლა ეხლა მაგრამ როდესაც ამ გამრავლებამ მიაღწია პიკს მაშინ მოხდა რა? და მოცული პირდაპირ ამობს ეხლა პატრიარქია რომ მოციქულია ზეგენ ვაშინებთ განოცხადებით იცის მან რა ელის ამას რომ ცეცხლი დაიწებაო პირველი სამყარო წყალზე იყო დაფუძნებული წყლით წარიღნაო რომ განიწმინდა წყლითო მეორე ცეცხლზეა დაფუძნებულიო რომ ცეცხლზე აი შულტინის გარდამოს მოციქულია რომ მოხდა და ცეცხლოვანი გონება, ზონი, აზროვნება, ქმედება, ანუ ღვთის მადლის მოთხოვნა. აი, ეს ცეცხლი ქონდა დამწველი უშილოებისა. სიწმიდის და ღვთის მადლის ეს გარდამოსვლა და ეწება. ის თქვენობა ჩვენი გადაცემას დასასრულს მივახლოვდა. დიდი მადლობა მოგზანებისათვის, გადაცემაში მონაწილეობის მიღებისათვის. და დამშვიდობა ჩვენ ტელემაყურებლებს და მე დავუშვათ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით ჩვენ და ნახშობთ ქრისტიანთგან დეშმარიტად შეგიძლიათ ალბომის ძალა და მადლი მადლობა